თბილისის ერთ-ერთი საკარანტინო ზონიდან მოქალაქეები გარბიან. სამდღიანი გაუსაძლის იზოლაციის შემდეგ ვივამედის სასტუმროში გადაყვანილმა პაციენტებმა გადაწყვიტეს შენობა თვითნებურად დაეტოვებინათ. ისინი ეზოში ჩამოვიდნენ და სახლში წასვლას აპირებდნენ, რა დროსაც საკარანტინო ზონიდან გამოსული მოქალაქეები პოლიციამ შეაჩერა. სამართალდამცველების ნაწილი მოვლენათა ამგვარი განვითარებისთვის სრულიად მოუმზადებელი აღმოჩნდა. კარანტინში გადაყვანილი მოქალაქეები კი ამბობენ, რომ შენობაში ცივა, არ აქვთ საკმარისი საკვები და სახლში გაშვებას ითხოვენ. ჟანა აკოფაშვილი ისაუბრებს მომხდარის შესახებ უფრო მძლად. ჟანა, რითი დასრულდა საბოლოოდ კარანტინში მოთავსებული ადამიანების ამბოხი? კლინიკა ლანცეტის საკარანტინო ზონაში ამ დროისთვის 33 ადამიანი ირჩება. მათმა გარკვეულმა ნაწილმა ცოტახნისტინ სცადა ტერიტორიის დატოვება იმ მოტივით, რომ მათ არ აქვთ შესაბამისი პირობები, არ აქვთ შესაბამისი საკვები და გათბობა და სწორედ ამიტომ, როგორც ისინი ამბობენ, იძულებულები გახდნენ დაეტოვებინათ სასტუმრო და მკურნალობა გაეგრძელებინათ სახლის პირობებში. მათ პირველ სართულზე ჩამოსვლა ისე შეძლეს, რომ შენობაში მათთვის წინააღმდეგობა არავის გაუწევია, ხოლო ეზოში მყოფმა სამართალდამცავებმა ტერიტორიის დატოვება მათ არ მისცეს. ისარგებლეს სამყარები და რამოდენიმე ადამიანი კი თვითნებურად გამოვიდა ეზოში, რომელიც დაბრუნებული იქნენ შემდგომში უკან. ხდება ყოველდღიურად სამჯერადი ტემპერატურის ზომა, როგორც გითხარით, მომსახურება კვება. კლინიკა ლანცეტის დირექტორი ზურაბ ჩხაიძე ჩვენთან საუბრისას აცხადებს, რომ აქ მყოფ ადამიანებს განზრახარ უნდათ კარანტინის გავლა და ისინი ხელოვნურად ცდილობენ სახლებში დაბრუნებას. ზურაბ ჩხაიძე ასევე ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ აქ ყველა პირობაა შექმნილი იმისთვის, რომ აქ მყოფმა ადამიანმა ნორმალურად შეძლონ ცხოვრება და ესე ვთქვათ ღამის გათენება, თუმცა აქ მყოფი პაციენტების თქმით არსებული რეალობა რადიკალურად განსხვავებულია. ეხლა ამ ადამიანებს აქვთ ესე გადაადგილება? არა, ეს ადამიანები უნდა იყვნენ ნომრებში. და ეხლა რა უნდა უკვე უკვე გამოსულა? ეხლა უნდა მოვალოდეთ პატრული და საერთოდ ყველა შეიყვანოს ნომერში. ჩვენ რა ვუყოთ? არ ესმით ამ ადამიანს. ორი დღე აქაურდა ის მეკი არ ნახია. ნომერში რა გამარჩევდებით? ნომერში რა უნდა გავაკეთოთ? ნომერში რა უნდა გავაკეთოთ? უნდა იყოს. აი ერთი მეკი არ არის, უნდა იყოს. ცალკე აღიხსნეს ეს თქვენ გითხრეს. აჰა. და როცა საკითხება მოა ექიმი. შეგახსენეთ, რომ საკარანტინო ზონაში მყოფი ადამიანების გარკვეულ ნაწილს ჩაუტარდა მხოლოდ ანალიზები და აქ მყოფ სხვა ადამიანებს კვლავ არ ჩაუბარებიათ ანალიზები. როგორც ისინი ამბობენ, მასთან არც ექიმი შესულა და არც რომელიმე კონკრეტული ადამიანი, რომელიც გაიგებდა მათ მდგომარეობას. მათთვის უკვე მესამე დღეა უცნობია, თუ როდი შეძლებენ ეს ადამიანები საკუთარ სახლებში დაბრუნებას.